იქ ქვევით ჩემი სოფელია. მიყვარს აქ ამოსვლა და ამ სილამაზის ცქერა. მიყვარს ჩემი სოფელი. უფროსები კი სულ აქედან წასვლაზე ფიქრობენ. ამბობენ ახალგაზრდებისთვის აქ მომავალი არ არისო. Თუ სოფელი და რეგიონი არ იყო განვითარებული, ქვეყანაც არ იქნება განვითარებული. ჩვენი თემის ჩართულობა და აქტიური ახალგაზრდების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი სოფლის პრობლემების მოსაგვარებლად, ჩვენ სოფელში არსებული სიტუაციის შესასრულებლად არავინ არ ჩამოვა არ საიდან, ჩვენ უნდა გავაკეთოთ. დედას უფრო უნდა აქ დარჩენა, სულ მეუნდება. Ну, გეშინია, ერთად რამეს მოვიფიქრებთო. იქნებ აქაურობა გახდეს უფრო სიცოცხლით სავსე. იქნებ მერე მამიკოსაც აღარ მოუნდეს წასვლა. სულ ამაზე მეფიქრება. ჩვენ ვინც ცოტა ცენტრიდან მოშორებით ვცხოვრობთ, იმაზე არ ფიქრობთ, რა შეგვიძლია. არადა ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია. ეს არის სტერეოტიპების დასამსხვრევი ჩაქუჩი. ეს წითელი კარი არის სიმბოლური რაღაცა პროტესტის და მუდმივი ბრძოლის. ძალიან გვინდა რომ განვითარდეს და ეს იყოს სივრცე, რომელიც დაეხმარება მოსახლეობას, რომ უფრო მეტად განავითაროს მათი სოფელი და მათი ცხოვრება შეცვალონ უკეთესობისკენ. ჩემ სკოლაში ერთი გოგოა, თეონა, მეზობელი სოფლიდან. ხოდა თურმე იქ ხალხს დანგრეული კლუბი აღუდგენია და საღამოობით კაფეც მუშაობს. მუსიკაც არის, დღისით კი ცეკვის და სპორტული წრეებია. 11 პროექტი იყო კერძოდ ჯუმათის თემში და ეს პროექტები იყო ძირითადად ინფრასტრუქტურული. იმდენი ცვლილება გამოვიდა, იმდენი ცვლილება დაიდო საფოსში, რომ ამ ცვლილებამ ჩვენზეც იმოქმედა და როგორც ადამიანები მისაბაძი გავხდით სხვებისთვის. ეს სოფელი ყველასთვის უნდა იყოს, ყველას თანაბარი შესაძლებლობები უნდა ქონდეს. სტუდენტობის დროიდან ფიქრობდი ამ ბავშვების შესაძლებლობებზე, იმაზე, რომ ბავშვებისთვის ყოფილიყო ისეთი ხელმისაწვდომი, ისაც ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი. ჩვენი პროექტის საშუალებით კიდევ ჩვენ შევძელით, რომ ეს ორი ოთახი გავარემონტეთ და აღიჭურვა სპორტული ინვენტარი. მას შემდეგ ეს იქცა ახალგაზრდების თავშეყრის ცენტრად. ერთგვარ პასუხისმგებლობას გვცნობთ ახალგაზრდების მიმართაც, ვინც სკოლას სწავლობენ. სარგებელი არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ თემსაც მოუტანონ. მინდა ჩემ სოფელში იყოს კინო, თეატრიც, საცურაო აუზი. მინდა ყველაფერი, რაც ქალაქშია, ოღონდ აქ, ჩემ სოფელში, აქ ყოფნა მინდა. დღეს ჩვენი სოფლის დიდი პრობლემაა, რომ ახალგაზრდები ტოვებენ სოფელს და მიდიან ქალაქში თუ საზოგადოებით. იმისათვის, რომ სოფელი არ დაიცალოს, ყველა ის სიკეთე, რაც ქალაქშია, სოფლის ახალგაზრდებისათვისაც სადილოდ ხელმისაწვდომი უნდა იყოს. ერთად ავაშენოთ უკეთესი სოფელი. ეს ქვეყანა ჩვენია.